სიტყვების გარეშე ამბის მოყოლა და მხოლოდ მოძრაობით გამოხატული ემოცია კინოსა და დრამის სტუდენტებისთვის დიდი გამოწვევაა. Სცენაზე გასვლამ და მსახიობებში ხელვა ნელ-ნელა მატულობს, თუმცა მათი ნერვიულობა მხოლოდ კულისებში იგრძნობა და იქვერჩება. მიუხედავად იმისა, რომ სპექტაკლი აია ჩინეთში საერთაშორისო თეატრალურ ფორუმ ფესტივალზე ითამაშეს, ქართველი მაყურებლის წინაშე წარსდგენა მათთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და საპასუხისმგებლოა. აღმატებული ემოციებია, იმიტომ რომ უცხოური პრემიერა უკვე გვქონდა ამ სპექტაკლის და დღეს ბრუნდებით იმ ადგილას, სადაც ეს სპექტაკლი დაიდგა. ეს არ არის უბრალოდ მოძრაობა, უბრალოდ ცეკვა. აი ამ სპექტაკლში ხდება მოძრაობაც, ოღონდ ამ თან რაც დრამის მსახიობებს გვჭირდება გარდასახვა. ანუ ეს ორივე ერთად მოქმედებს. ამიტომ არის რაღაცნაირად აი ჩვენთვისაც ორმაგად სასიამოვნო. მე ვარ უშუალოდ ოქროს საწმისი და ეს არის ახალი ცნობიერების შემოტანა ცივილიზაციის განვითარებისთვის. და ამაზე არის, ნუ გარკვეულწილად აგებული ეს სპექტაკლიც, თუ როგორი გარდაქმნები ხდება ამ რაღაც ღვთაებრივი პერსონაჟის გამო ჩენით აი ამ კოლხეთის სამყაროში. ერთმოქმედებიანი ქორეოგრაფიული ფენტეზი აია ოქროს საწმისის შესახებ გვიყვება. რეჟისორებისთვის ამ სპექტაკლის დადგმის მთავარი საწყისი ევრიპიდას მედეა იყო. აქ მაყურებელი ყველასათვის ცნობილი პერსონაჟის გარდასახვას, ხასიათის ცვლილებასა და მის სრულ ტრანსფორმაციას კიდევ ერთხელ ხილავს. მოქმედება იმდროინდელ ეპოქას ასახავს, თუმცა სპექტაკლის ათვლის წერტილი მითამდე არსებული პერიოდია. ჩანს თუ როგორ ცხოვრობდნენ ადამიანები კოლხეთის სამეფოში და რა გზას გადიოდნენ ისინი არგონავტების შემოსვლამდე. პირველი მიზეზი, რაც მედეასთან ჩვენი შემხებლობის მიზეზი გაჩნდა, ეს იყო მსოფლიოსთვის ძალიან ტენდენციური და ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურაა კონკრეტული მედეა, როგორც პერსონაჟი, მისი ისტორია. თუმცა ეს იმდენად ჩარჩო შემოქცეული, იმდენად ყოფითი და იმდენად ბრტყელია ჩვენი გადმოსახედიდან, ბრტყელი რა თქმა უნდა გმირს არ ვეხებით და პერსონაჟს, იმდენად პირდაპირ და იმდენად ჩაბლონურია, უკვე თითქოს გაცვეთილი ჩერება ვინმესთვის იყოს უშუალოდ მედიას ისტორია. დღესდღეობით ჩვენთვის მედია რაღაცა კონკრეტული თვისებების მატარებელ ქალთან ასოცირდება და ჩვენ გვინდოდა მისი განსხვავებული ვერსია წარმოგვეჩინა, თუ რა წინაპირობა შეიძლება ყოფილიყო მისი ხასიათის აი ამ თვისებების განსაზღვრელი. სპექტაკლის ერთ-ერთი მთავარი ხაზი ადამიანისა და ბუნების ერთმანეთთან კავშირსა და ურთიერთობაზეც გვიამბობს. სცენაზე გაცოცხლებული ისტორიის სიმძაფრეს მსახიობებთან ერთად მაყურებელიც გრძნობს და განიცდის. ამ ემოციებს ისინი არა სიტყვითა და ვერბალური სახით, არამედ ფიზიკური თეატრის მიმართულებით ქმნიან. ამ წუთას ჩვენ ვართ საქართველოს წარმომადგენლები, კოლხეთი ჩვენს ტერიტორიაზე მდებარეობდა და გვინდოდა, რომ აი ეს სამყარო სიღრმისეულად იმ ფორმებით, რა ფორმებზეც შეიძლება არ ვსაუბრობთ, არ ვუსვამთ ხას, აი ამ სპექტაკლში ყველაფერი თანაბარწილად ამოგვეტანა და ვეცადეთ ყოველ შემთხვევაში, როგორ გამოვიდა ეს უკვე ამას თქვენც ნახავთ. პერფორმანსი ოქროს საწმისის კონცეფციასა და არს იკვლევს. რადგან ამ კონკრეტული სიტყვის უკან არის თუ არა ეს სიმბოლო განსხეულებული, თუ ის ხორჩესხმულია და საერთოდ რა ღირებულებებისა და მნიშვნელობის მატარებელი იყო საწმისი იმ დროს კოლხეთში. რეჟისორების მიერ ხელახლა გააზრებული და მათი თვალით დანახული ამბავი ისევ დააფიქრებს მაყურებელს იმ მითის შესახებ, რომელიც უკვე საუკუნეებია განხილვის საგნად რჩება.